მარტის ბოლოს ინოვაციებისა და განვითარების ფონდის ჩიკაგოს ოფისი მაიკროსოფტთან ერთად მეხუთე საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს გამართავს 29-დან 31 მარტის ჩათვლით სამდღიანი კონფერენცია პანდემიის გათვალისწიებით. იქნება ვირტუალური და მასში მონაწილეები 6-ვე კონტინენტიდან შეიკრიბებიან. ღონისძიების დეტალებზე ახლა სტუმართან ერთად ვისაუბრებთ გიორგი ჩიქოვანი ინოვაციებისა და განვითარების ფონდის ხელმძღვანელი გვერდება საქმიან დილას ეთერში. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. გიორგი, დილამშვიდობისა და დილამშვიდობისა აქ იქნებოდა იქ რომ ჟდარებავით ჩვენთან ერთად სტუდიაში, რომელიც ვერ მოხერხდა თქვენი საქართველოში ყოფნის გამო, თქვენთან ახლა ალბათ გაგანია საღამოა თუ ღამე არა. დიახ, შუა ღამე, ნამდვილად დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კარგი, დავიწყოთ. მოდი, მოყვეთ უფრო მეტი ამ კონფერენციაზე, რომელიც მარტის ბოლოს გამართება. რა არის მისი მიზანი, რა ფორმატით იქნება, ვინ იქნებიან მონაწილეები და რას ემსახურება ეს მეხუთე კონფერენცია? დიახ, ინოვაციებისა და განვითარების ფონდი უკვე მეხუთე თაორგანიზებს საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს. ეს იქნება 100% ვირტუალური კონფერენცია, live stream-ი იქნება ჩიკაგოდან. ესე იგი, ჩვენ დავფარავთ სოფლის ყველა დროის სარტყელს. ეს დაიწყება 29 მარტს ამერიკის დროით, ჩიკაგოს დროით 8 საათზე და დასრულდება სინგაპურის დროით საღამოს 9 საათზე. მასში მონაწილეობას მიიღებს 100-ზე მეტი სპიკერი, ჩართული იქნება 5 კონტინენტიდან 30-ზე მეტი ქვეყანა. ჩვენ თითქმის ფაროთ ყველა კრიპტოაქტიურ ცენტრს და წერტილს მსოფლიოში. გიორგი, ვიდრე თვითონ ამ ღონისძიების სხვა დეტალებზე გადავალთ, გულისხმობ სპიკერებს და ვირტუალურ რეჟიმში განსახილველ თემებს. დღეს რა ეტაპზეა ფონდი, იგულისხმება ინოვაციებისა და განვითარების ფონდი აი ამ პანდემიური წლინახევრის თავზე? როგორ მიდიოდა თქვენთან ამ თემაზე ვერ მოხერხდა საუბარი ეს წელიწადნახევარი? რა ტიპის აქტივობები იყო იმის ფონზე, რომ უკვე მეხუთე კონფერენცია მაგერ რამდენიმე დღეში, მარტის ბოლოს დაიწყება? ერთი მნიშვნელოვანი და პოზიტიური მხარე, რაც კრიზისის და COVID აქტიურ პერიოდს მოყვა, არის ის, რომ კრიპტო ინდუსტრიისთვის, კრიპტო სამყაროსთვის კრიზისები, რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, პოზიტიურად მოქმედებს და თვითონ ბიტკოინის შექმნის პროცესის და შექმნის დროც დაემთხვა 2008 წლის კრიზისს და ჩვენ ხედავთ თუ რა ნიშნულს აღწევს ბიტკოინის ფასი COVID-ის კრიზისის დროს. ამით რისი თქმა მინდა, ძირითადი აქტივობა გადატანილი არის ფონდის ბლოკრესზე. ბლოკრესი, ესე ვთქვათ, ფონდის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პროექტი, ჩამოყალიბდა როგორც სიმპენკი უკვე. ჩვენ აქტიურად ვახორციელებთ კვლევებს ბიტკოინის, კრიპტოვალუტების მეშვეობით და თუ მომეცემა შესაძლებლობა, მე შემიძლია ერთ-ერთი მათგანი გადაცნოთ კიდეც მის ფასთან დაკავშირებით. კი, ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. თუმცა თქვენი აზრით კონფერენცია, რომელიც რეალურად ჩაინიშნა უკვე 29-31 მარტს, რა ძირითად თემებზე გააკეთებს აქცენტირებას თქვენი მოსაზრებით მიღმა გეგმისა და ეჯენდისა, რომელიც უკვე წარდგენილია მათ მონაწილეებზე და მრავალრიცხოვანი სპიკერებიდან გიორგი ვის გამოყოფთ? პირველ რიგში აუცილებლად გამოყოფდი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმენს ილინოისიდან ბილ პოსტერს, რომელიც გახსნის საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს, რომელიც შეასრულებს პირველ კინოუტს საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესზე. აგრეთვე გამოყოფდი სპიკერებს აზიიდან, შანხაიდან, სუჯიენი, მასმედიის დაფუძნებელი ვეივს პლატფორმა და ასე შემდეგ მილიარდიანი კაპიტალიზაციის მქონე კრიპტო ორგანიზაციები, რომლებიც იქნებიან ჩართულები. და თუ შეიძლება, რომ თქვენი კითხვის პირველი ნაწილი რომ გამახსენო. პირველზე იყო საუბარი თემატიკა, ანუ ამ შემთხვევაში ეს სპიკერები ვინც ჩამოთვალეთ და თქვენი აზრით მაინც რაზე? კი, რაზე იქნება ეს თავი თემა? ძირითადი აქცენტი იქნება მონეტარულ პოლიტიკასა და დეცენტრალიზებულ ფინანსებზე. რეალურად საბანკო სერვისები ნაცვლდება დეცენტრალიზებული სერვისებით. ყველაზე ტრენდული მიმართულება დღეს კრიპტო სამყაროში არის DeFi, ეგრეთ წოდებული DeFi, ანუ დეცენტრალიზებული ფინანსები, როდესაც smart contracts შეუძლია გაასესხოს თანხა, სხვადასხვა კრიპტოვალუტას, მაგალითად, თუ არსებობს ესეთი
სერვისი maker DAO, რომელიც რომელსაც უკვე 20 მილიარდამდე აქვს გასაცხებული და ეს სრულად ავტომატურად ხდება smart contract-ის მეშვეობით. მაგალითად, ადამიანს თუ სურს რომ ისწრო კრიპტოვალუტაში თანხა, იგი დებს ეგრეთ წოდებულ collateral-ს smart contract-ში და მისი 66% ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში შეუძლია რომ აიღოს. ანუ მაგალითად, თუ მე სურს აღება, თქვა 66 დოლარისა 100 დოლარის ღირებულების ეთერიუმი უნდა ჩავდოს smart contract-ში და smart contract-ი თვითონ ანგარიშის პროცედურებს, ანგარიშის პროცენტს და მაძლევს DAO's maker DAO შემთხვევაში 66%-ს, ანუ შემიძლია გავხარჯო ჩადებული smart contract-ის წინ მიმართული თანხის 66%. ასე რომ აი ეს ფინანსად ეს პროცესი შუა მავალს ამ შემთხვევაში ბანკებს და ფინანსურ ინსტიტუტებს გამორიცხავს და კლიენტ პიერ ტუ პიერ ეგრეთ წოდებული სისტემით უზრუნველყოფს. გასაგებია. ანუ ადამიანებს შეუძლია ისეს ხონ ერთმანეთის. ვიდრე თქვენს მიერ შეპირებულ თემაზე გადავალთ, ბიტკოინთან დაკავშირებით ვიდრე ვისაუბრებთ, ჩემი კითხვა არის, ბოლო პერიოდში შეინიშნებოდა ბიტკოინის ფასის ზრდის ფონზე მისკენ ინსტიტუციური ინვესტორების სხვადასხვა ბანკების შემობრუნებაც. ეს შეიძლება იყოს ემოციურიც, თუმცა განხორციელდა რამდენიმე საკმაოდ სერიოზული და ხმაურიანი ინვესტირებაც ბიტკოინში. მე მაინტერესებს თქვენი საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესის ფარგლებში რამდენად დაგიფიქსირდათ უკვე ინტერესი ამგვარი ინვესტორებისა და ხედავთ თუ არა ტრადიციული ფინანსური ინსტიტუტებიდან მონაწილეთა ინტერესს. რა თქმა უნდა, ხედავთ. პირველ რიგში საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს დაემატა ინვესტორთა მრგვალი მაგიდა გაზრდილი ინტერესიდან გამომდინარე და ეს უკვე დახურული სესია არის საერთაშორისო მეხუთე საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესის ფარგლებში. რაც შეიძლება კონკრეტულ მაგალითებს, მაგალითად ჩეის, JP Morgan Chase-ის სიტიბანკმა უკვე გამოთქვეს ინიციატივები, რომ მათ ინტერნეტ ბანკინგს დაემატოს კრიპტოვალუტების სექცია, სადაც ადამიანებს შეეძლებათ უბრალოდ კონდეთ აწარმოონ ესე თქო კრიპტოვალუტებით აღრიცხვანობა საკუთარ ინტერნეტ ბანკში. საკმაოდ დიდი სვლა არის, საკმაოდ დიდი სვლა არის ის განცხადებაც, რაც JP Morgan Chase-ის დამფუძნებელმა CEO-მ უპირატესად განაცხადა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით და მან ის კრიტიკა, რაც 2017-2016 წლებში გამოთქვა, უკან წაიღო ეს სიტყვები და მე მინდა თქვა, რომ ბევრი ადამიანი არის და იქნება რიგში და შეემატება ამ ადამიანების სიას, რომლებიც შეიცვლიან თავენ მოსაზრებებს დეცენტრალიზებული სისტემებისა და კრიპტოვალუტების მიმართ. გიორგი, და თქვენი დაპირებული მცირე ანალიტიკა თუ შეიძლება ბიტკოინთან მიმართებაში რომ გავაკეთოთ ზანეთ. როგორც აღნიშნეთ, ბლოკრესი ჩამოყალიბდა როგორც ეგრეთ წოდებული სისტემი, რომელიც დაკავებული ანალიტიკური საქმიანობითაც. ჩვენ interplanetary token exchange არსებობს ესეთი ბირჟა, მასთან ერთად გავაკეთეთ კვლევა ბიტკოინის ფასთან დაკავშირებით, რადგან ყოველ ბლოკრესზე ყველაზე დიდი კითხვა ისმოდა თუ სანამდე გაიზრდება ბიტკოინის ფასი და სანამდე შეიძლება რომ გაიზარდოს. ჩვენი კვლევა აჩვენებს შემდეგ და ნატელ სპენს შემდეგ ნაწილებს. ესე იგი, ბიტკოინის სისტემა გამოიგონა სატოში ნაკამოტომ და არსებობს ოფიციალური ჩანაწერები მისი მიმოწერა სხვადასხვა პროგრამისტებთან. და ესეთი დოკუმენტი არსებობს 3000 დაახლოებით, რომელიც არის გაანალიზებული, ანუ თუ რა ჩანაფიქრი ქონდა ბიტკოინის სისტემის შექმნელებს ბიტკოინთან დაკავშირებით, რომელიც ნელ-ნელა უკვე აშკარავდება და ნელ-ნელა უკვე ციცხადეს იძენს. ამ ჩანაწერებიდან ვინდება ერთი ფაქტორი, თუ რატომ აერჩია სატოში ნაკამოტომ 21 მილიონი დოლარის მიწოდება. თქვენთან ან როგორც ვიცით, სულ მიწოდებაში იქნება 21 მილიონი დოლარი. პოდიშით 21 მილიონი ბიტკოინი. ეს არის განსაზღვრული. 51 მილიონი ბიტკოინიდან 18.9 მილიონი, 18.6 უფრო ზუსტად უკვე არის დამაინინგებული და არის მიმოქცევაში. რისი თქმა მინდა და რისი თქმა მსურს ამ ყველაფრით. ამ დოკუმენტებზე დაყრდნობით და ამ დოკუმენტების ანალიზით ვიკვლევა, რომ მათი მიზანი იყო რეალურად ესე თქვა ფიატის, ამ შემთხვევაში დოლარის შემთხვევაში, უმცირესი ნომინალის, ანუ 1 ცენტის მიახლოება ბიტკოინის უმცირეს ნომინალთან. ბიტკოინის უმცირესი ნომინალი არის 1 სატოში, ანუ 1 ბიტკოინი გაყოფილია 100 მილიონზე უდრის 1 სატოშის. ანუ 100 მილიონედი 1 ბიტკოინის უნდა მიუახლოვდეს ფასით ფიატის, ანუ
დოლარის უმცირეს ნომინალს, ანუ 1 ცენტს, მოგხსენებათ, 1 დოლარი გაყოფილი 100-ზე არის 1 ცენტი უმცირეს, ამაზე უფრო მცირე ნომინალი არ არსებობს. დოლარის შემთხვევაში და არც სხვა ვალუტების ფიატების შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული ფიატების შემთხვევაში, ეს თქმა უსურს ამბები. უნდა დავუსვათ ახლა შეკითხვა, რამდენი სატოშის ყიდვა შეგვიძლია 1 ცენტით? 1 ცენტი დღეგომარეობის შესაძლებელია დაახლოებით მერყევი ფასის შესაბამისად 177 სატოშის შეძენა. ანუ თუ ეს ორი ფასი ერთმანეთს მიუახლოვდება და უმცირესი დენომინალი დოლარისა გახდება ბიტკოინის უმცირესი დენომინალის ტოლფასი, ესე იგი 177-ჯერ უნდა გაუფასურდეს კიდევ დოლარი ბიტკოინთან მიმართებაში. მათემატიკური კალკულაციით ირკვევა, როდესაც უბრალოდ დღევანდელ ბიტკოინის ფასს გავამრავლებთ 177-ზე, ანუ თუ უნდა გაუფასურდეს დოლარი 177-ჯერ, ბიტკოინის ღირებულება თუ უნდა მიიღოთ, რა უნდა იყოს იმ შემთხვევაში, თუ ეს ორი მონაცემი ერთმანეთს გაუტოლდება, უნდა გავამრავლოთ 177-ზე და მივიღებთ 9.5 მილიონ, რომ დავამრგვალოთ 10 მილიონ დოლარს. ანუ ბიტკოინის ფასი რეალურად 10 მილიონის დოლარის ფარგლებში არის აბსოლუტურად რეალისტური და ტრენდი მარკეტის მიდის სწორედაც რომ ამისკენ, მაგრამ აქ არის ერთი შეკითხვა, რომ როდისთვის, ანუ რა თარიღისთვის არის ეს შესაძლებელი. ამ თარიღისთვის რეალურად ამ თარიღს ვასახელებთ კიდევაც, ეს არის ის დრო, როდესაც ბოლო ბიტკოინი იქნება დამაინინგებული, ეს იქნება 2140 წელს და შემდგომ მთლიანად ბიტკოინი სისტემა გადადის ტრანზაქციების ბიზნეს მოდელზე და მაინინგი აღარ იარსებებს. ანუ გიორგი, თუ სწორად გავიგე, დარჩენილი 2.5 მილიონი ბიტკოინის დამაინინგებას კიდე დაჭირდება ეს პერიოდი, იმიტომ რომ დღეს მხოლოდ რაღაცა 18 მილიონი 600 არის მიმოქცევაში, ხო ესეა? დიახ, აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაინინგის სირთულე იზრდება, რა თქმა უნდა, ეს ზვირდება, რთულდება და უფრო ზვირდება და ფასიც ზვირდება და გაზვირდება ძალიან ბევრჯერ საქმე სამაშია. ესე იგი 2140 წლისთვის 10 მილიონი დოლარი და ყოლებულად ერთი ბიტკოინის ფასი არის აბსოლუტურად რეალისტური და ჩვენ ცხოვრებაში უახლოეს დეკადებში 2-3 მილიონი დოლარი აქედან გამომდინარე ამ კვლევაზე დაყრდნობით არის აბსოლუტურად რეალისტური ეს 2140 ფასი. ეს 10 მილიონი 2140 წელიწადია. გიორგი, იმედია ჩვენი შვილები უყურებენ ახლა ამ გადაცემას და ჩვენი შვილებისთვის ვიდეოს ჩვენი საუბრისა შემოვინახავთ, ახლა ავტვირთავთ ამას დაახლოებით 5 წუთში YouTube-ზე. მიღმა ყველაფრისა, რომ კონფერენციის ჩატარების შემდეგ აპრილის პერიოდში შეგაწუხებთ, რომ შედეგებზე ვისაუბროთ. მერე კიდე ჩვენმა მემკვიდრეებმა და ჩვენმა ნაგრამმა შეგვაფასოს იმ პროგნოზებთან დაკავშირებით, რაც თქვენ ბრძანეთ. დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის და წარმატებები, გიორგი. მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ და ეწვიეთ ვებსაიტს საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესის blockchain.com. კონგრესი oriesit.com გაიცანით ყველა სესიას, გაიცანით ყველა სპიკერს, გაიცანით უახლოეს ტრენდებს და შემოგვიყვანეთ. მადლობა, მადლობა გიორგი. ინოვაციების და განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, ჩრდილოეთ ამერიკაში გიორგი ვერ შევხვდით მოკლედ თბილისში და აგერ ჩაგვერთო და არანაკლებ საინტერესო ამბები მოგვიყვა. წარმატებები მას.